სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა, ნახეული ჯინსები შიგ შარვალში ბერეტა. არაფერი მევასება მოსაწევზე მეტად კრიტას ვეღარ გამიხსნიან უცებ თუ გადამეკეტა. არ მევასება ძაღლი თუ არ შეუძლია ყეფა. მუღამს ვერ უჭერ ვერავის ვის პატრულში დარეკა. უკვე გოგოებსაც ვასწავლე ბირჟა მაფიის ცეკვა. განზე გაწიე ხელები და ამოძრავე კეფა. თუ ნაშობ, მაშინ რაღაც ბავშვობ, შენ აღდი თემა გინდა გადააგდე სათამაშო. თუ აშრობ, მეც დაგიფასებ ნაშრომს, გაგვისწორებ ბიჭებს და ძვირი არ დაგვიფასო. შუა თბილისიდან მოვიკითხავ ბათუმს, შენ ბითები მოხოდე და სულ თემაში ხარ ზაზუში. რაც შეეხება ნაბაზრების შემოგზავნილ ჯაშუშს, ტონს კი არა ვუკონტროლებ Facebook-ის სტატუსს. ვიცი სულ მართალი რო ვარ თუ უნდა თვალი და თუ მაგ თავი მუდამ უმართავი პოლიციის თანამშრომელს პოსტა უნდა გთამი და მანამდე თუ ყვირო და ეხლა ჩუმად არი. ვაკეში ბერაზე ბარკეთილში თუ თემქაზე ვინმე თუ იჯდა თხემალზე ყველა თემაზე ბებაზრე ვაძრობ უბანში ტაქსის ფულს წესად კლიპებში ცეკვასებს გოგო მევასა ბევასე მიდი ბარკალტო შეკლასე. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა, ნახეული ჯინსები შიგ შარვალში ბერეტა. არაფერი მევასება მოსაწევზე მეტად კრიტას ვეღარ გამიხსნიან უცებ თუ გადამეკეტა. არ მევასება ძაღლი თუ არ შეუძლია ყეფა. მუღამს ვერ უჭერ ვერავის ვის პატრულში დარეკა. უკვე გოგოებსაც ვასწავლე ბირჟა მაფიის ცეკვა. განზე გაწიე ხელები და ამოძრავე კეფა. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა, წითელი თვალები შავი სათვალიდან ხედავ. გოგოები დარბიან და სენებს შობიან ბევრად, რა კი იმხელა ჰორიზონტზე ვერ ეტევა. ყლაპავენ ფერად ტაბლეტებს როგორც M&M's-ებს, უყვართ ექსპერიმენტები ერთი წვეთი ენის წვერზე. ჩემთვის კი ყველა დღე არის კინო, გამორბივარ კარიდან როგორც ალ პაჩინო. ეი ეი, ანუ ყველგან სპორტს ვეძებ, უჭედავ მოლარეს თუ არ მაძლევენ პოსტლეზე. ისეთები ხდება ბირჟა მაფიის პონტებზე, თავი გეგონება ფილმში სკორსეზე. სადაც ხლაპუშკა გამაზა, მაგრად გატეხავს ახალ ვეშიც რო აღარ გარეპოს. ვიღაცამ მიფიქრა ძაღლობამ დაიჭირა, ან იქნებ ზამთარში მიეყინა ძმა რიკოთის გვირაბს. არსად არ წავს თუ არ სულ არ უბანზე, თესლის შავი სათვალე მაგარე თუ ამზე. ყველა მიცის ეს ყოდია ბენდენა და შავი ზედა, 26 წელი არის რაც არ გამიხთი აქ ზეტა. შენც იცი როგორ მოიქცე, თუ კი თემას საიმობ, ვინმე არას ბრავიდრივად შეგვეხოსნი დაიბოგ. ხელები განზე და კეფა მოძრაობს. ბირჟა მაფია მართლა ეგეთები ხართ? ხო ძმაო. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა, ნახეული ჯინსები შიგ შარვალში ბერეტა. არაფერი მევასება მოსაწევზე მეტად კრიტას ვეღარ გამიხსნიან უცებ თუ გადამეკეტა. არ მევასება ძაღლი თუ არ შეუძლია ყეფა. მუღამს ვერ უჭერ ვერავის ვის პატრულში დარეკა. უკვე გოგოებსაც ვასწავლე ბირჟა მაფიის ცეკვა. განზე გაწიე ხელები და ამოძრავე კეფა. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა, ნახეული ჯინსები შიგ შარვალში ბერეტა. არაფერი მევასება მოსაწევზე მეტად კრიტას ვეღარ გამიხსნიან უცებ თუ გადამეკეტა. არ მევასება ძაღლი თუ არ შეუძლია ყეფა. მუღამს ვერ უჭერ ვერავის ვის პატრულში დარეკა. უკვე გოგოებსაც ვასწავლე ბირჟა მაფიის ცეკვა. განზე გაწიე ხელები და ამოძრავე კეფა. თუ ნაშობ, მაშინ რაღაც ბავშვობ, შენ აღდი თემა გინდა გადააგდე სათამაშო. თუ აშრობ, მეც დაგიფასებ ნაშრომს, გაგვისწორებ ბიჭებს და ძვირი არ დაგვიფასო. შუა თბილისიდან მოვიკითხავ ბათუმს, შენ ბითები მოხოდე და სულ თემაში ხარ ზაზუში. რაც შეეხება ნაბაზრების შემოგზავნილ ჯაშუშს, ტონს კი არა ვუკონტროლებ Facebook-ის სტატუსს. ვიცი სულ მართალი რო ვარ თუ უნდა თვალი და თუ მაგ თავი მუდამ უმართავი პოლიციის თანამშრომელს პოსტა უნდა გთამი.